შვეიცარიული აგრარულ სკოლა, შვეიცარიულ აგრარულ სკოლას კავკასიას წელს პირველი კურსი დამთავრებულები ყავს 7 სტუდენტმა ორწლიანი პროფესიული პროგრამა დაამთავრა ფერმერობისა და რძის პროდუქტების წარმოების მიმართულებით საკვალიფიკაციო გამოცდები 7-ვე სტუდენტმა წარმატებით ჩააბარა და სახელმწიფო პროფესიული დიპლომები მიიღო. ღონისძიებაზე დასასწრება შვეიცარიდან სპეციალურად ჩამოვიდა დელეგაცია, მათ შორის შვეიცარიის ყველაზე დიდი კანტონის მთავრობის წარმომადგენელიც იმყოფებოდა და სხვადასხვა შვეიცარიული ფონდების წარმომადგენლები. Სტუმრებმა ყველის წარმოება ფერმა და სასწავლო კორპუსი დაათვალიერეს, შედის შემდეგაც დიპლომების გადაცემის ცერემონიაში მიიღეს მონაწილეობა. Შვიდმა სტუდენტმა დაამთავრა ჩვენი სასწავლებლები და ესენი იქნებიან მეორე წლის თქვი, რომ ეს არის ნერგი, რომელიც მომავალი საქართველო უნდა წარმოადგინონ და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შედგა ეს მთლიანი იდეის დონეზე იყო, რა თქმა უნდა, რამოდენიმე წლის წინ. ჩვენ სულ ვსაუბრობთ აგრარულ სექტორში და ბევრ სხვა დარგობრივი მიმართულებით, რომ გვაქვს პროფესიონალი კადრების ნაკლებობა და ზუსტად ესეთი სასწავლებლები, სადაც კომპლექსურად ასწავლიან, აძლევენ განათლებას, პრაქტიკულ ცოდნას. Da, რაც მთავარია ევროპული, ამ შემთხვევაში შვეიცარიული საუკეთესო პრაქტიკის მაგალითებზე ატრენინგებენ სტუდენტებს, ნამდვილად დიდი ასე ვთქვათ რესურსი იქნება ჩვენი სექტორისთვის. დამინტერესა ამ სფერო, რომელიც პერსპექტიულია საქართველოში, რძის გადამუშავება და ყველის წარმოება და მე თვითონ გეგმავ შრატის პროდუქტების წარმოებას, როგორც თქვენ უკვე იცით, თავის მოვლის საშუალებებს და ასე შემდეგ. ძალიან მიხარია დავასრულეთ ეს სწავლება, დიდი გამოცდილება მივიღეთ, საკმაოდ